ჩამოვჯდები პატარას არა ვიღალებ ესე. აუ ბიჭო, ჯიჯიკია. რა გინდა ბიჭო, რა დაიწყო? დე ვიღალე ბიჭო, ახლა არ იჭირება აქანი არაფერი და წევიდეთ ბიჭო. სახლში წევიდეთ და იქანა სახლის წინ რომ მაღაზიაა ჩვენი. იქანა ვიყიდოთ თევზი. ვინას დაგვიჯერებთ ახლა ჩვენ? ვიყიდოთ თევზი და ვითომ ჩვენ დავიჭირეთ. ნაზიკიას და ლამარიას ქედა ვაჭერებთ. მეტი რა გინდა? წამოვიდეთ. დამანებე თავი იმ მაღაზიაში ძმაო, მე ყოველ მეორე დღეს დავდივარ. 800 ლარი მაგნისია იმ თევზის და კიდე რო შევიდი ეხლა და 2 კილო თევზი მემეცი თქვა უთხრა სწავრიდას მრეკავს ასე თავში გარდი გარდი იქ. მანებე თავი ეს უბრალოდ. ბიჭო, წევიდეთ რა იქნება, გამაგებია, წევიდეთ, არ მინდა აქანა ერთი ცალი თევზი გვყავს იმ ვედროში დაჭერილი ეგეთ. ხო ხედავ, მეტი არა გვყავს. და ის თევზი რატო არის მოღონული, ეს მაინტერესებს. მოსახვევში დავიჭირეთ ალბათ, რა ვიცი მე არ უხოვნა და მაშინ მოდვა პირი. რა ვიცი მე. დამანებე კაცი. არა და ბიჭო, რაფერ მინდოდა დღეს ჭიჭიკია რომ თევზი დემეჭირა ბიჭო. გუშინ რატო არ იყავ დღეს არა? დღეს რატო არ მინდოდა გეტყვი აგერ. შალიკია გაშორდა ბიჭო ცოლს, გეიგე? და ცოლი და მოყავს ახლა ცოლი. მე ვიფიქრე რომ მეთქი რაცხა თევზს დევიჭერ აგერ და არა რაღაცა ფეშქაშად მიუტან თქვა გეიგე და ჩემი თევზი იქნება და ჩემი ხელდამშვენებული მივალ თქო ვიფიქრე. ვიცა ცოლი გაშორდა ცოლი და მოყავს ცოლა? ხო, ჭკვიანი კაცი. უცნაური კაცია, ბიჭო, რა არის? ჭკვიანი კაცია, ბიჭო. ცოლი და მოყავს ცოლა და ჭკვიანია. გაჩერდი, ერთი ჭამი და გეტყვი, ბიჭო. შეურჩეველ ჩემს საჭობია შეჩოვიჭირი. ახალი სიდეთი კიდე ვინ ეიტანს მაგას? ნო, მაგაშიც არის ლოგიკა. ხო. ბიჭო, შალიკიას დამანებე თავი და იგი რა ქნა მართლა შენ რომ რაც ხას მე ხო არა ხარ, ემუზები რატო გესწრება, რა ტკბილი ვარ, ია, თაფლი. ბიჭო, შენ მომუშვა რა რა ქნა მართლა. აუ არ გამახსენო მაგით. მამარება ეს. ჩაიჭრა ბიჭო, ყველაფერი ჩააბარა და მათემატიკაში ჩაიჭრა მანდამაინც. კაი ბიჭო, არ ინერვიულო, მერე ჯერ 18 წლისას არ იყო მაგ არ არის და აი ისე ჩააბარე, ემზადება კარგად. ო არა. მაგაზე ახლა ნუ ინერვიულო, რაც მე მათემატიკაში ვარ, ძმაო, ჩაჭრილი. იმდენი 5 ლარი არის რომ მომცა, კაი 82 ლარი გამომივა. რამდენი? 82. მომისმინე, რა უნდა გკითხო, იცი? შენ თევზეობის მერე დრო თუ გაქვს? აუ რა მე ვიყვან იმბობს და ჩააბარებ შენ მათემატიკა გცოდნია, შენ გერა ცოდნია. არე რა კაი ეს თავი იმტყნარებ ყველაფერს. ბიჭო, რო იძახი, ეგი ვარ და იგი ვარო და მაგარი რიბაკი ვარო და ეგი ვარ და იგი ვარო. ქალთევზა თუ დაგიჭერია როდის? მითხარი გამიცი პასუხი. ქალთევზა ბიჭო, ქალთევზა საქართველოში უცხოეთში დაწერილი ყავს ქალთევზა. და აქანა ხომ მყავს და მყავს. მაგრამ რა არის თუ იცი? ჩვენთან რაც დავიჭერე საქართველოში ყველა გოუშ. რატო გოუშ საქართველოში რა? ბიჭო, რა და ყველა ითხოვს იმას, რა ქვია, ცოლად რომ მიყვანე, ჯვარი დავიწერო, სტენკას აქანა დავდო, რაფერაც ხდება, ხო იცი? რაც მინდა გააგდი აქედან, რო ის კიდე რვა ფეხა მინდა ხა ცოლის ძმად და ის ცხენთევზა მოყვარე. კაი ბაღრიონი ყოლე აბა. ბიჭო. იგერი დამადა, ეგ რა ვქნათ ახლა რა გავაკეთოთ ბიჭო? არ იჭირება არაფერი და ღმერთო დიდებულო რა იქნება? ნიშანი მაინც მოგვეცი რომ არაა დღეს ჩვენი დღე და ბიჭო, წავალთ აქედან. რო აღავლინი აქანა რო ცვა დაიღი და შეწირა სხვა გაჩერდი ერთი რო დგორინო ბარს თევზი აღარ მოდის ხო ხედავ ნორმალ. ე ბიჭო დაკრა ბიჭო რაღაცა. დაკრა მაცადი, მაცადი. მოჭიმე ბიჭო, მოუჭიმე. მე ისა მასწავლი ახლა შენ. ამოაგდე ბიჭო, მოჭიმე ბიჭო. შეხედე. ე რა, არაღია ბიჭო? რა, რა კი? არაღია ძმო. არაღი არის ბიჭო ეგი? ხედავ შენ. ე რო იძახო, ახლა ღმერთო რაც ხარ ნიშანი მეგვეცი. მოგცა ნიშანი ღმერთმა. წადი და დალიე. ალავერდს გადმოვიდა სკუმბრია შენ უნიჭო, წამოდი და დავნიოთ. ამ რიბაკობას და თევზაობის და და ამოდი აქედან.. მეტი რა განიშნავს?